მოგესალმებით. თქვენ უყურებთ დრაგის მეორე სერიას. დღეს კი ყავს შემდეგი ორი ავტომობილი. ეს არის BMW E46 LS-ი ზრავით და Corvette თავისი LS-ი ზრავით. Tu ყურში კარგად მოგხვდათ ორივე ავტომობილს აქ LS-ი ზრავი, LS3, მაგრამ აბსოლუტურად სხვადასხვა ავტომობილებში. ამაქანას აქ ქარხულად მოსდევს ეს ზრავი, ხოლო BMW-ში გასვაპულია, რასაც ეძახიან ხოლმე და უფრო დამჩატებულია. დრაგის სერიებს ჩვენ ვატარებთ 402-ზე, ეს არის სტანდარტი. პირველი სერია თუ ჯერ კიდე არ გაქვთ განახი, ლინკი იქნება აქ. იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ბევრი კომენტარი ნახეთ, რომ ძალიან საინტერესო იქნებოდა გაგორებულიდანაც მანქანების გატესტვა, რატომაც არა, ვითვალისწინებთ თქვენ თხოვნას და დღეს ჩავატარებთ გაგორებულიდანაც. Facebook გვერდზე ჩვენ გვაქვს ესეთი ჯგუფი Driftigan, სადაც შეგიძლიათ ნებისმიერ სატვირთო თქვენი ავტომობილი ჰეშტეგით მიაწეროთ დავდგეთ ძმა ორ თქვენგანს აგარჩევთ და მოგიყვანთ ჩვენს გადაცემაში. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, ვინც ეს გაითვალისწინა წინა ვიდეოდან, ძალიან ბევრი მანქანა ნახეთ უკვე და რამოდენიმე ძალიან საინტერესო მანქანაა და ალბათ სულ რამოდენიმე სერიაში ერთად გადავიღებთ ახალ სერიას. ახლა კი გადავიდეთ უფრო საინტერესოზე, მფლობელებს დაუძახებთ და ნახავთ თუ რა მანქანები ყავთ და რა აქვთ კეთებული ავტომობილებზე. Da, ai ჩვენი პირველი სტუმარიც. Თემო სამხარაძე, ალბათ გეცნობათ ჩვენი ვიდეო ვლოგებიდან, არის დრიფტერი. თემო, როგორი გიქცევა? Კარგად, კარგად, მადლობა თავად. მოკლედ, ძალიან ხარია და ხელი არ შემიჩნიოთ, ესე მექნება სინამდვილეში მიკროფონია. ჩვენი ვრათ მადლობა. მოკლედ, რაც გვაინტერესებს დეტალურად მეც არ ვიცი რა. მანქანაზე რა გაკეთებული ზოგადად? თვითონ ძრავი, ანუ გაუხსნელი არის, სტოკი არის. LS3, ხო, წეღა როგორ ვთქვი? ხო, LS3 არის, ზუსტად ამკუზავს. ძრავი დევს, კომპიუტერი აყენია EcoMaster Black-ი, კოლექტორებია და შემშები მხოლოდ ჩეთვლი. ანუ დანასტროიგებული გაქვს ჩვეულებრივად. რამდენი ცხენზე აიხა ეს? დაახლოებით ცხრაზე იქნება 450 ცხენი. 450 ცხენი? ანუ სტოკთან შედარებით ალბათ 20 ცხენით მეტი იქნება. ხო, ეგ უნდა მეტი, იმიტომ რომ ანუ სტოკთან შედარებით ზუსტად არ ვიცი რამდენია, მაგრამ დაახლოებით 430-ია, ხო? აა, ჩვენია. ჩაგვეხედებ კაპოტში. კი, კი. აი ჩვენი LS-იც. ანუ მე პირველ რიგში ეხა, რადგან დრიფტერებზია საუბარი, ყველაზე მეტად რა მომეწონა მაგას განახებთ რა. ყველაზე მაგრად რაც დამევას. აი სანახე. წეღან ქარი რო უბერავდა, ძალიან ამაზად დადიოდა და პირველ რიგში ანუ რას თვალში მომხვდა არის აი ეს ტიუნინგი, აი ეს. და მითხარი ეს რა ჯანდაბაა? როგორც ყველა drift car-ს ახასიათებს, ყველა ჯიროლიკას გასდის ზეთი. ამიტომ ზეთი რო არ დაეშვა, ასე რომ ვთქვათ, შემოახვიეთ ეს სტილო ხამუთებით და ანუ პრობლემაც მოაგვარა. მარტივად ძალიან. მანქანა რასაც უყურებ ძალიან დამსუფებელი გაქვს, ხო, იმიტომ რომ fiber glass-ის გაქვს, მე მგონი ყველაფერი. კარებების გარდა და ჭერის გარდა ყველაფერი არის ჩამოსხმული. Fiber glass-ის არის. ზონაში ვართ დაახლოებით 1400 კილო ჩემი ანუ. ანუ 1400 კილო როგორ ხარ, ანუ მაგას ვხვდები, ანუ რატო გამოვიდა ეგეთი მძიმე მაინც? ვით მაგას, ანუ სადაც აუწონე, ყოველას უყურს რომ რანაირად არის E46 1400 კილო ჩემი ან. რამდენი ხანია drift car-ებს უყურებ ხოლმე და ვიზუალურად რო უყურებ ამ მანქანას რა, არის ძალიან თითქოს სუბუქი, ანუ ყველაფერი დაჭრილია როგორც ჩემ მანქანაზე, მაგრამ მაინც წონა რაღაც. მე ვფიქრობ ალბათ დუგებიდან მოდის ყველაზე მეტი წონა სავარაუდოდ. და ჩვენი მეორე სტუმარი არის დიტო შანშიაშვილი. დიტო, როგორც მიხვდით, არის ამ მანქანის ფლობელი და ეხა დიტოსთან ერთად გავავლით უკვე რამე აქ თუ არა მანქანაზე გაკეთებული და ალბათ თვითონ გვეტყვის ყველაფერს. აბსოლუტურად არაფერი არ მაქვს გაკეთებული, 2013 წელიწადიც ვიზუალურია ქართულის მომენტი. რასაც დავუსიოთ. იასნა. ანუ რამე მარტივი დეტალები არ მქონდა, ტეინია, რამე ფიქრი გაქვს, მაგრამ ეს ფიქრი როგორია 300 რატო ველოდებოდი რომ აქედან გაიხსნებოდა კაპოტი? გადავჭით. მოკლედ, აი ესე უნდა გამოიყურებოდეს LS3 წესით. როგორც ხედავთ, ბევრი ახსნა ალბათ ამას არ ჭირდება, არის ქარხნული ყოლოფერი და ძალიან მშვენივრად გარეცხილია. დიტო, სპეციალურად გარეცხე ამ გადაღებისთვის თუ ესე ყავს? ანუ მართლა ძალიან კაია, მოწესრიგებული მანქანა, მაგრამ დასწორებს. მოკლედ, ძალიან ცუდი ამინდი დაგვენ, თქო, ძალიან ხარია. ამ მანქანაში იმიტომ ჩავჯექით, რომ ანუ Corvette-ი ძალიან განსხვავებულია ჩემთვის რა. ამ Corvette-ს ვადარებ ხოლმე, როგორი, აი როგორი შეგძლებ ვიცი, რომ თითქოს იაპონელებს ვყავთ Mazda RX-7 რა, დახვეწილი პატარა რაღაც თავის ფორმებით და რაღაც, ანუ ამერიკელებს თითქოს Mazda-ს კონკურენტად ყავთ ეს Corvette-ი. ანუ პირდაპირ კონკურენტი არ არის, მაგრამ თითქოს ეგრე ასოცირდება რა, იმიტომ რომ ესაც კუპეა, ესაც საინტერესო მანქანაა და ძალიან დახვეწილი ფორმები აქვს. მოკლედ, ასეა თუ ისეა
ეხა ჩვენ უკვე გავალთ დიდ მონაკვეთზე, დიტოსთან და თემოსთან ერთად. დაწერეთ კომენტარებში, ვინ გაასწრებს, იმიტომ რომ ჩვენთვის ძალიან საინტერესოა ეს თემა. ორივეს აქვს თავის პლუს მინუსები რა. Drift cars მაგალითად ჩადუღებული ხიდი რო აქვს, ადგილიდან ძალიან რთულია კარგი დასტარტო, იმიტომ რომ თუ ერთ-ერთი საბურავი დაბუქსავდა უდნო მაინც, ორივე ავტომატურად ბუქსავს და კარგავ აჩქარებას. მეორე მხრივ ამ კორვეტს სიმძიმე რადგან აქვს, გონია რომ თავიდან კორვეტი გავა. ფინიში რომელი შეასრებს წარმოდგენა არ მაქვს, მეც არ ვიცი. ეხა ჩავგვდეთ ერთად და ვნახოთ. როგორც წინა ვიდეოში ნახეთ, ჩვენ გავზომოთ ეხლა 402 მეტრის დროს, რამდენიხანში გაივლის პირველი მანქანა, ხოლო მერე მეორე მანქანა და ამ ყველაფერს ვაკეთებთ ჩვენ დრაგის მოწყობილობის საშუალებით. გაზომილი დროებით კი დაალაგდება ჩვენი ლიდერბორდი, რომელიც წინა ვიდეოში დავიწყეთ და ჯერჯერობით ლიდერობს ჯაბა მაჭარაშვილი. ვინც ყველაზე სწრაფად გაივლის 402 მეტრს, ის იქნება ლიდერი. მოგეთ დაცხარ, ხო? დიტო არის 295-იანი საბურავებით, რის იმედიც გვაქვს რომ ძალიან მაგრად და სტარტავს, მაგრამ ეხაც ნახეთ რომ მეგონი ძალიან ბუქსავა. და ეს ბუქსავა მეგონია დამოკიდებულია იმაზე რომ ძალიან ძველი საბურავები უყენი, ალბათ ეხა და ნოუ წლები თავისას შვება. თუმცა ანუ პირველი გარბენია ეს დიტოსი მაინც გახურდება, უფრო მოსინჯავს, ასფალტი რამდენად თბილია და ამუღამებს და მეორე გარბენი დარწმუნებული ვარ უკეთესი იქნება. კაი, მოკლედ ჩვენი დრო ეხლა არის 13:84. კაი, მე მგონია რომ უკეთესად უნდა დაისტარტოს ეს მანქანა. წესით კიდე უკეთესი დრო უნდა გქონდეს. კაი, მოკლედ ერთიც უნდა ცადო. დიტოს მეორე სტარტი, ეს თითქოს უკეთესი იყო, მაგრამ აი შუაში თუ რაღაც ხმა გაიგეთ, თითქოს ვიტეკი გაიხსნა კორვეს. არ ვიცი ზუსტად, მაგრამ აშკარად მეორეში როგორც კი გადმორთო, უფრო დაბუქსავდა მანქანა და უფრო წავიდა. ალბათ მანვე ფეხს არადგავდა და მერე ბოლომდე გაწირა. მოკლედ ასე თუ ისეა, ეხლა ნახავთ იმედი მაქვს უკეთეს შედეგს და უკეთეს დროს, ვიდრე იყო წინა. ცოტათი უკეთესია, 13:71 გაქვს. კარჩი დაახლოებით იგივეა რა. კაი, არა უკეთეს. მოდი ეს დავსკრინოთ, შევინახოთ და გადავიდეთ თემოზე. კარგი, მოკლედ გადავდივარ თემოზე ახლა. მანქანას გაახურებს, საბურავებსაც გაახურებს თემო და დადგება მერე და ერთად ნახავთ უკვე რა დროში ივლის თემოს მანქანა E46 ელესით. Come on. და რა არის მაგოლითი დრიფტერმა დონატებითან გაახურა თავის საბურავი. ეხავ ნახოთ თემოს დრო. თემო მზადხარ? დავაი. აშკარად ეტყობა რომ ელესი ბევრად მარტივად სუნთქავს თემოს მანქანაში, ბევრად კარგი ხმაქვს, მესამე დაბუქსავდა, მეოთხეში გადმოაგდო. მეოთხემ ცოტა უარი განაცხადა, მეგონი ოდნავ ჯანი აქვია მეოთხესთვის, თუმცა ძალიან კარგად მიდის. ფოტო შორის თემო მეგონი კარგად დასტარტა თემოს მანქანისთვის, ძალიან ბევრი არის ბუქსავია, მგონია რომ კარგ დროსაც აჩვენებს. და რა თქმა უნდა დაბრუნების დროსაც არ უნდა დავივიწყოთ მამული, ისევ დონატის ნახევარი და მოდი ვნახოთ რა. ესე იგი, 100 კილომეტრ აღებაში ოდნავ გაასწრო და დრო აქვს ცოტათი ნაკლები. სულ ოდნავ გასწრებს. ასე რომ უკეთესად უნდა დასტარტო მაგ მანქანით. და მეორე, წავიდა. წავიდა მეორე სტარტი, თემო მიიღო უკვე უბიცას სახე, თხარა მესამეში. მეოთხეს გაუკეთებს ეხა და წავა მანქანა გიჟივით. მე მგონი ეს უფრო უკეთესი იქნება ვიდრე წინა, იმიტომ რომ სახეზე ეტყობა თემოს რომ ბევრად მონდომებულია ვიდრე წინაზე იყო. თავარია თემო ტორმუს გარდა გავისყლეს მალე, თორემ წინ მოსახულია და აო, აი, ზუსტად კარტა. ორი ინტრო ჩემოზე. არა. აა, მოსა. ყველაფერი რიგზე. კაი, ჩვენი დრო 13:13, ანუ 13:13 უკვე კაი დროა. და 5:30-ში 100-ის აღება. ესეც დავსკრინოთ. ჩვენს ლიდერბორდში კი ცვლილებებია. თემო სამხარძემ თავისი E46-ით ელესვაპით, იარა 13:13-ში, რაც ნიშნავს იმას, რომ ლიდერბორდში თემო არის ლიდერი. ხოლო დიტოს რაც შეეხება თავის კორვეტით, იარა 13:71-ში და ლიდერბორდში იკავებს მესამე პოზიციას. აი, ეხა უკვე დროა ნელ-ნელა წვლილებში დავდგეთ და ვნახოთ წვლილებში ვინ რას იძახს. მოკლედ
მოკლედ, ეხა ორივე მანქანას გავასწორებთ და ნახავთ პირველ გასვლაზე ვინ გაასწრებს. დროების მიხედვით ჯერჯერობით ლიდერებს ცოტა თემო, მაგრამ გაითვალისწინეთ, რომ თემოს მანქანა არის მექანიკა და ნებისმიერ დროს შეიძლება როცა ნერვიულობ რაღაც შეცდომა მოგივიდეს, ამიტომ უფრო საინტერესოა. კაი, მოდი. Всё, ესე იგი მზადხართ. Zatkhan. Chen Zatkhan. Temos reaktsia sasauli konda startit zalyan magari konda. Dito chotas chamorcha. Ekha zalyan gauchirdeba Ditos dazeva imis gamo rom zinea mankana da unda moego, unda moego zustat startch. Temo mamuli, mamuli. Okaia. Მოკლედ, სტარტში ვნახეთ რომ გაგასრო, ცოტა. კი, ფიქრობ რომ უფრო აგრესიულად უნდა დასტარტო. შევეცდები. საბურავები ხوار გავახუროთ, ცოტა. რას ფიქრობ? უმეტად მოიჭდება გავახუროთ. შედაპალო კაცო, როგორ გასარი? ხო, ანუ ძალიან ძალიან გასარი, მაგრამ ხო, ნახოთ, ეხლა დიტოს გავასხურებინებ საბურავებს და იქნებ მოიჭიდოს უკეთესად რა. ნაღამ დონატებში გადავედით. ჯერჯერობით არის 1-0, თემო იგებს, ძალიან კარგად დასტარტა. მეორეც დაგვაქვს ეხა და ნახოთ, დიტოს რაღაცები გვასწავლეთ, საბურავის გავახურებინეთ, როგორც ნახეთ ვიდეოში და შეიძლება რომ უკეთეს დასტარტოთ. წავიდა მეორე სტარტიც, თემო ისევ მაგრად დასტარტა. მაგრამ მე მგონი სიჩქარე გამაზავა, კი სიჩქარე გამაზა და ამით დიტოს გაუჩნდა უფრო უკეთესი შანსი. ნახოთ ვინ შეასრულებს ამჯერად. ასრებს. ხო, ანუ ასრებს თემო რა. გუშწელები რაღაცები ყველაფერი ჩახსნილია, შემშობიც უკეთესია, ვიდრე ქარხნულია და ეგ ყველაფერი მაინც შედეგს იძლევა რა. დამსუბუქებაც თავისას შვება, ასე რომ გასაკვირ რეალურად არაფერი არ არის რა. მე მგონი ეხა 2-0-ია, ხო? შენც ხო ეგრე დაინახე. როლინგიდან ნახოთ. და აი თემოც აღნიშნავს გამარჯვებას. ამას დედა მამულს გაცდა უკვე, საზღურების გადაკვეთა, დაიბრუნა აფხაზეთი, დაიბრუნა სამაჭ, ყველაფერი დაიბრუნა და მე მგონი თავის ბამპერსაც გადაუარა. ბიჭო, ბამპერს რო გადაუარე, იცი? რა? ხო, აი ყრია ნაწილები, აი. ეგ ბამპერი მაინც შეიძლება იცი. კი. და როგორ შეგვირდით, გაგორებულიდანაც დავაყენებთ ჩვენ სტუმრებს და ნახავთ გაგორებულიდან ვინ გაასწრებს. ამ შემთხვევაში მე მგონია რომ დრიფტკარს უფრო მეტი დრო უნდა დაეკარგა ადგილიდან და გაგორებულიდან მგონია რომ კიდე უფრო დიდი უპირატესობა ექნება თემოს მანქანას. თუმცა მოდი ჩაუჯდეთ და ნახოთ ერთად. ნახოთ ორი რაღა და ორივე L3 ძრავით არის შეგახსენებთ და მგონი დიტო იმარჯვებს, უფრო წინ მიდის. მოდი ნახოთ ვინ გადაგვეთავს ფინიშს პირველი. რასაც ვიძახე ეგ არის რა, სუბუქია მანქანა აშკარად და ეჭდება. და სხვათა შორის ის მინდა აღვნიშნო, რომ დიტოს უყენია განიერი საბურავები 200-285 იყო, ხო? გონი ძალიან ძველი საბურავია და ძალიან სუბუქსაობს რა, იმიტომ რომ 285-იანი საბურავები რო გიყენია და აი აქ მეორეში იმენა ტრაქს იქნება და ისე მიდიოდა, ალბათ ძალიან ძველი საბურავია და მოჭდება საერთოდ აღარა აქ.
ძალიან დიდი მადლობა რუსავის საერთაშორისო ავტოდრომს, რომ დაგვიყვო ეს ადგილი. შენ მითხარი, რა მოლოდინები ქონდა და რატო გაასწარი შენი აზრით? ანუ თავიდან მეგონა რომ ვერ გავასწრებდი და უშასოდი ვქნებოდი, იმიტომ რომ მაინც დრიფტ ფარია ბევრს ვიბუქსავ და ასე შემდეგ, მაგრამ როგორც აღმოჩნდა, ჩემი მანქანა სიმს უბუქის ხარჯზე უფრო სწრაფი აღმოჩნდა სტარტიდანაც და გაგორებულიდანაც. ჩემი შიტოკი კი შეიწირა ამ ტრაქმა. ეგ კადრები გვაქვს თუ არა, არ ვიცი, მაგრამ შეგიძლია შიტოკი ანახო. დედა აქ ნატირები გადაუვარა. სხერპს მოითხო ზმაო, დრაგიც მოითხო. აქვე ვიტყვი შენ გადაცემაში, რომ დავაანონსებ იქითა სეზონზე ახალი ზოთი ახალი ძალებით, ახალი E46-ით გამოვარდ, რომელსაც აღარ მოსწრება შიტაკი. ძრავი ისევ ეს ძრავი იქნება, ოღონდ მეტი ცხენით, მეტი ძალით. აა, ჩვენი წამატებებში და ჯიგარი ხან ჩვენ შოუში რომ მიიღე მონაწილეობა და დიტო, რამდა გუპა შენ? შენი აზრით? მეც მაგ ჩემი აზრით. ძალიან ხარ ეს ხეს საბურავებმა ჩემი აზრით, იმიტომ რომ მიყენია მეორადი გამომხმარი გამომშრალი საბურავები და სუბუქსაოვი და როცა შემეძლო უკეთეს საბურავები, უკეთესად მოკიდებულიყავი და სტარტიც უკეთეს ვეთქვამი. სხვათა შორის დიტო მეკითხებოდა, კაი საბურავები მაქვს და დავაყენო თუ არაო და რავი მითქი როგორ გაგისტორდება მე მითქი, იმიტომ რომ ეგ შენისის გვინდო და კაი კადრების გადაღება თან ბოლი და რაღაცები აკეთეთ რაღაცა და მომენტ ჩვენი მონაწილეობაც არის იმაში რომ თემომ გადაასრო დიტოს. მაგრამ არა უშავს. ძალიან დიდი მადლობა რომ გამოგვიარე, ჩემო ძმაო. გაგვიხარდა. თქვენ კიდე დაიმახსოვრეთ, რომ Facebook-ზე გვაქვს ჩვენ ჯგუფი Drifty Guns-ი. შეგიძლიათ ატვირთოთ თქვენი ავტომობილი, მიაწეროთ ცხენი, ჰეშტეგი გაუშვათ, დავდგეთ ძმა და შეიძლება მოხვდეთ ჩვენ გადაცემაში. დიდი მადლობა რომ უყურეთ. დროებით.